ორ ხელისუფლებიანობა არის, მაგრამ მართა არ შეა დღეს ხელისუფლება. არ ვიცი, აი მასავით, დამფთხალი თაგვივით იმალებია სოროებში და ცუდი დღე იყო, გუშინდელი, გუშინწინდელი დღე და დღეს საერთოდ გამაოგნებელი იყო, რაც ხდებოდა. და არ დაგიმალა ვალერი, მასა გამოვიდა ხალხის აი ავლაბრის მეტროს თუ მოედნიდან და მოდი შენეული შეფასება მაინტერესებს, როგორც იურისის ანუ გულისამრევი და საზღრობა იყო ეს სასამართლოდან ტრანსლაცია. ჩერი იმაზე ვაჭრობა, რომ საზმაოს არხი და რაღაც ამდაგარი ამაზე შეცილაპარაკე, მაგრამ ეს კოჭლა მაზაშვილი, არ ვიცი რა, აი ვერ გაიგებ რა არის ეს სასამართლო, არ იყო ჩემი საზრა. მოდი რა ყველაფერი მიმოვიხილო და მე ახლა ცივი გონებით ფიქრობ, რომ ქართული ოცნების თავმჯდომარეა თუ დირექტორია თუ დირექტორის ასისტენტი არის, სუბიექტური იყო და თავისი აზრები დააფიქსირა და არაფა ეს კი ყოველ შემთხვევაში დოკუმენტალური მასალაა, ნუ მისი YouTube-ზე გამოქვეყნებული თუ Facebook-ზე რაღაცა არის. გითხარი რა არის მისი ეს განცხადება? ვისი, ვისი? კობახიან ბიჭის არა. ის საკუთარი აზრია, მივესალმები. და მოდი ვისაუბროთ ამ თემებზე. პირველ რიგში, მოდი სამი კითხვა დავსვათ რა. კი ბატონო. ყავს თუ არა მთავრობა, რომელზედაც ვისაუბრეთ წინა ეთერში, ყავს თუ არა საერთოდ ხელისუფლება და ყავს თუ არა სასამართლო? ვინაიდან მთავრობაზე ჩვენ ვისაუბრეთ და ვთქვით, რომ ჩვენ მთავრობა ფორმალურად ყავს. ხო. აი ინგოროყვას ქუჩაზე არსებულ 7 ნომერში არსებულ შენობაში ნამხელა შენობას აცდენენ. ყავს მთავრობა, ზის მთავრობა, გერყავს ზის. ხო, ზის და ზიას აყენებს. ხო და კადრებით რასაც გებულობ და ინფორმაციით იქ ზიანი, იმიტომ რომ დიდი ფული იშოვონ და სასახლეები შენობა. აი ამისთვის ზიანი იქ შენობა. მაგრამ ხალხის პრობლემები რომ გადაწყვიტოს, ასეთ ხალხ მთავრობაში არ ზის. იმ შენობაში ყოველ შემთხვევაში არ ზის. ამიტომ კითხვაზე პასუხი ყავს თუ არა მთავრობა არ იგრძნობა. ფორმალურად რა თქმა უნდა კონსტიტუციაც გვაქვს, მაგრამ არ იგრძნობა, რომ კონსტიტუცია მუშაობს. იმიტომ რომ არც ერთი კონსტიტუციური ინსტიტუტი არ მუშაობს. და მაშინ ეს ქაღალდზე დაწერილი სიტყვები გინქონია გინდარა, ხო, როდესაც კონსტიტუცია მოქმედებაში არ არის. როდესაც ყოველ დღე ჩადის დანაშაულს მთავრობის წევრები და იმპიჩმენტი თუ გადაყენების საკითხი არ დგება. როდესაც პარლამენტი არ ახორციელებს კონტროლს მთავრობის საქმიანობას, კონსტიტუცია არ მუშაობს. როდესაც მთავრობის თავმჯდომარე აკეთებს ისეთ განცხადებას, რომელიც ყურს არ გაეგონება და ამაზე პარლამენტი არ თხოვს პასუხს, ესე იგი კონსტიტუცია არ მუშაობს. როდესაც პრეზიდენტი რაღაცა სისულელეებს, ესე ვთქვათ, აცხობს. კონსტიტუცია არ მუშაობს. როდესაც ადამიანის უფლებები ირღვევა და რეაბილიტაციას არ ახდენს ამისას მთავრობა, ასე იგი არ მუშაობს ეს კონსტიტუცია. აბა რაღა მუშაობს? არ ვიცი, საშეის ბაზარში ვარ თვალე. მაშინ არის ხელისუფლება არა ყავს. ყავს ძალაუფლება. განვასხოვოთ ერთმანეთს. სწორი ხარ, ხელისუფლება სხვა, ძალაუფლება სხვა. ძალაუფლება, რომელიც არის მონოპოლიზებული ერთი პარტიის მიერ და იგულისხმება, რომ მათ კონტროლშია პოლიცია თავის შეიარაღებით, ჯარი თავის შეიარაღებით, სპეცსამსახურები თავის შეიარაღებით. აი ეს არის ძალაუფლების ასე თქვა. შიშო ძალაზე დგას. ხო, ანუ ამ ძალაუფლებაზე დგას მთავრობას, პარლამენტის, პრეზიდენტის, დავის ყველა ინსტიტუცია, რომელსაც ესენი მართავენ და ამას თვითონ უწოდებენ ხელისუფლებას. ეს ხელისუფლება არ არის. ეს არის ძალაუფლების თავმოყრა, კონცენტრაცია ერთი პოლიტიკური ძალის მიერ, რომელიც არანაირად არ პასუხობს არც ერთი აი როგორ თქვა პარამეტრი სახელმწიფოს არსებობის ნიშნებს. ეხლა წინ რა თქმა უნდა ამაზე როცა ჩვენ საუბრობთ, ვისაც გესმის სახელმწიფო რა არის. ესე ფუნქციონალურად ეხლა სახელმწიფოს აქვს რამდენიმე ფუნქცია. პირველი არის თავდაცვის ფუნქცია, ხო? აქვს თუ არა ჩვენ სახელმწიფოს ეს ფუნქცია, ანუ აღსრულებული, შესრულებული. გაცნობიერებული აქვს კი. ხო, ნუ ჩვენ რო თავდაცვის ფუნქცია გქონდეს ესე ვთქვათ, ცენტრალურ მაგისტრალამდე მიწევს, ვერავინ ვერ მოგვიზომავდა და ვერავინ მართოხმართეს ვერ იმას გამართავდა. ესე არ გვაქვს თავდაცვის ფუნქცია და სახელმწიფოს არ ასრულებს. ეხლა მეორე ფუნქცია, ეს არის ხალხის მშვიდობიანი მოსახლეობისათვის წესრიგისა და უსაფრთხოების უზრუნველყოფის ფუნქცია. გვაქვს? არც
ცესა გვაქვს ჩვენში. არც ეს არ გვაქვს. მოშლილია ყველაფერი. პოლიცია მომიტინგეებს დადებს, დამნაშავეებს ვერ ებრძვის. ყოველდღე ათასობით დანაშაულს ჩადიან დამნაშავეებს და აღრიცხვა. არ ვიცი ხდება თუ ამა, თუ ხდება საზოგადოება, ვერ ხედავს რომ რეაგირება ხდება. აი მაგალითად ახლა ამასთანაც მე და ერთი ჟურნალისტი მივდიოდით ბანკანით და ვიღაცამ დაურეკა იმ ჟურნალისტს და დედა აგინა დაემუქრა სადაც გნახავ იქ მიგაბრიდაო უთხრა. ამან დარეკა იმ წუთშივე პოლიციაში. გავიდა ერთ კვირაზე მეტი. მოწმეთაც არ დამკითხეს. ამი არავითარი რეაგირება. ტელეფონის ნომერიც მიცა. დაუზუსტა კიდევაც. მონაცემები ყველაფერი. არანაირი რეაგირება. ეს ცნაურია. წარმოგიდგენიათ, ესე იგი როგორც არ უნდა დააბრალო პოლიციას ნორმალურ ასე ვითარებაში, მოთხოვ პასუხს. ეხლა რა პასუხი უნდა მოთხოვო? ვიცით რომ პოლიციელები დღე-დაღამე არიან ქუჩაში იმისთვის რომ მიტინგებზე და დემონსტრაციებზე რა ვიცი, ხელი შეუშალონ, არ ჩაატარებიონ, არ ვიცი რა განზრახვა ხო. დაცული არის ეს ფუნქცია, ფუნქციაზე ვლაპარაკობ. მესამე ფუნქცია დააპუროს მოსახლეობა. სულ აიღეს ხელი. ანუ ამას კონსტიტუციაზე სოციალურ-ეკონომიკური პოლიტიკის შიდა პოლიტიკის ხელმძღვანელი. ანუ დაპურებულია ჩვენი მოსახლეობა? არ არის რა. შრომის არის სამუშაო ადგილები არ არის. უზრუნველ ყოფს დავუშვათ ეკონომიკური პროცესების იმნაირად რეგულაციას მაინც რომ ადამიანებს ქონდეს იმდენი შემოსავალი, რამდენი ხარჯიცა. ამის ბალანსის ვერ უზრუნველ ყოფს. უზრუნველ ყოფს ფასთა, ასე ვთქვათ, წარმოქმნის მექანიზმში რეგულაციების ისეთნაირად დაწესებას, რომელიც არ დაარტყავს ნებისმიერი მომხმარებლის ჯიბეს, ვერ უზმით, რომ ყველაფერზე აქციზებს უმატებს. ო, ზღადაჟა. ვერ აბრალის რომ გარეთ რას უყურებ შენ, გაგაიზარდა რა არ გაიზარდა. აქციზს რო უმატებ, არ იცი რომ ფასი გაიზდება? არ იცი რომ ადამიანს, რომელსაც აქვს, დაუშვათ თუნდაც 500 ლარი პენსია თუნდაც, ხო? რომ ბენზინს რო 3 ლარ ნახევარს გაუხდი. ხო, აქედან დაიწყოთ, ის ხო გაძვირი ესე აი ჯაჭვური რეაქციით ყველა პროდუქტზე იმატებს, ხო, ფასს. ეს არის მატულობს ავტომატურად. ანუ ის რაზე ერთ თვეზე ადამიანსა გათვლილი 10 დღეში უკვე აღარ ყოფნის, ხო? აი სამომხმარებლო კალათა გა არის ცირო ეს ასია, მაგალითად რატო ძვირდება წამალი? კაი, ეს ბენზინი ხო არ არის? რატო უმატებ წამალზე აქციის? რატო უმატებ? ყველაფერში სვამენ აქციის. აი მაგალითად ბელარუსში მაქსიმეს დაнахი, ხო? ბელარუსში სიზდება წამალზე ფასი, მაგრამ არ იზდება იმ წამალზე. იმ წამალზე კი იზდება, მაგრამ არ იზდება ფასი მომხმარებლისთვის იმ კატეგორიაზე, ვინც პენსიონერი. აა, იმას ახანს. რამე, ზარმა მოიმატოს წამალმა იმას მუდმივა. მუდმივა და გარანტია, რომ მისი ღირებულების 1/13 არის საპენსიო ფასი. ანჩენ იმას არ ეხება, გაიზარდოს რამდენი წუთი. რეანორია. ანუ რეგულაცია, ხო იქაც, ესე იგი აქციის კი უმატებს, მაგრამ უშევს გამონაკლეს, აი ამკა 700,000-ია დაუშვათ საქართველოს პენსიონერი, ხო? მეტია მე. დათვლილია, ხო? ეს ამ 700,000 პენსიონერზე არ უნდა გავრცელდეს ფასთა ზრდა. ასე კომუნალურ გადასახადებს. ასე სამომხმარებლო ძირადღირებულ ყოველდღიურ მომხმარების აგნებზე, ხო? შენ თუ სახელმწიფო ხარ და ფუნქციას ასრულებ სოციალ-ეკონომიკური პროცესების მართვისას, იმის დააპირო, არ დააპურო და არ დაამშვიო შენი მოსახლეობა, ამ ერკეტებს შენ ფლობ, სხვა არავინ. თუ ხელისუფლება ხარ და თუ მთავრობა ხარ, ორივე მყავს ხელმძღვანელობაში, პარლამენტიც და აღმასრულებელი ხელისუფლებას, მაშინ ეს ელემენტარული საკითხები გადაუწყვეტ მოსახლეობას. აქაც ხო პოზიცია ოპოზიცია არ არის. შენი პენსიონერების პირველი ნომერი ამოცანა გადაწყვეტე, ხო? ანუ სამივე კითხვა, რომელიც არსებობს, ყავს თუ არა მთავრობა და ყავს თუ არა ხელისუფლება, არ ყავს. ყავს ძალაუფლება, პოლიციური სახელმწიფოს ძალაუფლება. მეტი არაფერი, რეალობა ეს არის. ეხლა ყავს თუ არა სასამართლო? ну гуш орма процесса დაგვანახა რომ რასაც ეჭები რო იყო ცალკეულად ხო ვიზახტი და ადვოკატი რო ეთქო და ახ მიკერძოვლე მოსამართლემ გააბრაზა და იმით ლაპარაკო ეხლა რაღაც ვიტყვით თელ სამყაროს დირდებოდა ქართული ოცნება თელ სამყაროს რომ სააკაშვილი წარდგებოდა სასამართლოს წინაშე აბატონო ფაქტი აბატონო ფაქტი არ უნდათ კი არ ყველაფერს აკეთებ რომ არ წარდგეს სასამართლოს Yeah.
მკვლელობაზე მზად არის. მოსამართლე ატარებს ხდომას, იცის, რომ სააკაშვილი გადმოყვანა არ შეიძლება, მაინც ატარებს ხდომას. თავხედობა. უმისოთ ატარებს, ხო? იცის, რომ უნდა გადადოს, იცის, რომ ვერ გააგრძელებს, მაინც ატარებს. რა ქვია? ადვოკატები რატო დაარეს? იცი ძალიან კარგად რომ აი 1000 ჯერ გვაქვს ნათქვამი რომ მეექვსე მუხლის ამართლიანი სასამართლო. ო შენსო, თქვი. იცის რომ არ ღვევს ამას რომ ბრალდებულის მონაწილეობის გარეშე არ შეიძლება სასამართლოს თხოვნის ჩატარება თუ ბრალდებული ქვეყანაში იმყოფება. აჰა. მაინც არ ღვევს. გამაგებინე. ეხლა კითხავს, რასაც ვსვავ. ხო. ობივატელიც რო იждდეს, ჩემ წინ მიპასუხოს ერთი ყვა აქვს სასამართლო? როცა ძალადობს სასამართლო კანონზე, ქვია ამას სასამართლო? ეს ისაა. არა, არ ქვია. მას ქვია პოლიტიკური მარცხაჯულება, მეტი არაფერი. ხო, პოლიტიკური მარცხი. რომელიც დაცდენილია კონსტიტუციურ წესრიგს. ამიტომ კონსტიტუცია კი ქაღალდზე გვიწერია ასოებით რაღაცა, მაგრამ არ მუშაობს. არ მუშაობს, იმიტომ რომ არც ერთი ინსტიტუტი კონსტიტუციურ წესრიგის ფარგლებში არ არის მოქცეული. სახელმწიფოს დაკარგული აქვს სამი ვეზირითადი ფუნქცია. არ არსებობს რომ მთავრობა რომელიც ამ გამოწვევას უნდა პასუხობდეს, არ ყოფს კაბინეტებში ზიან, მაგრამ ამ ფუნქციას არ ასრულებს. პარლამენტი ამ ფუნქციას არ ასრულებს, სასამართლო ამ ფუნქციას არ ასრულებს. მაშასადამე არ აქვს ხელისუფლება. არც აღმასრულებელი, არც საკანონმდებლო და არც ბუტაფორია ყველა, სამივე შტო ბუტაფორია. არ პას ფორმალურად ყველაფერია. კი, კი. მოსამართლეებს შენი ხო, შენი მანტიები აცვიათ. კარგ კაბინეტებში არიან ლამაზად. კარგი თანაც ყველა სააკაშვილის დროს არის გაკეთებული შენობები და გაწიკწიკებულია ესეთი. ისე ცოტა მოძველებულია. არა, არა. დღემდე ხო წარმოგიდგენე მაშინდელი 2007 წელი. ანუ 10 წლის წინანდელი. ხო, ამეტის. ხო, დაჟე მეტის. მეტის. დაახლოებით 13 წლის გაკეთებული ეს ყველაფერი და მაინც დრომ გაუძლო ხარ. არც რემონტი გაუკეთებიათ, ერთი გლურსმანი არ დაუჭედებიათ 2012 წელს. ორი პეკინესის ძეგლები კიდე არის. მიტოვლობები არის. წარმოიდგინე ახლა ყველა პირობა შეექმნა ამ ადამიანებს. ემუშავათ კარგ კაბინეტებში, მე მთავრობის კაბინეტები ნახე როგორია. ხო, ესე დარბაზები და კომფორტი უმაღლესი, მანქანები ნახე. რადგან გაიკეთეს 18 საათზე თუ 19-ზე. ყველაფერი პარლამენტში ორჯერ რემონტი ჩაატარეს, ესე გაწკრიალებულია, ახლა ჩვენ დროს იყო პარლამენტი, ჭერიდან წყალი ჩამოდიოდა. ასე გახსოვს ეზოში ასფალტი იყო და ერთა ფილები დააგეს, ისე ძვირფასი. ხო, ანუ მატერიალურ-ტექნიკური ბაზა, რომელშიც ეს ადამიანები შედან. ყველაფერი კარგია. არის უმაღლესი სტანდარტი ამერიკელებისაც და ევროპულს ჯობია, ხო? ეს ხათვის. მაგრამ ხარისხი მათი მუშაობის ნულს ქვემოთ არის. ესე იგი, რაღა თურქმენეთი, რაღა საქართველო. აი ესე ესე დგას, ვერ იგრძნობ რო სახელმწიფო. ვერ იგრძნობ რო დაცული ხარ. თუ აზრი გამოთქვი თავისუფლად, შენი დაცვის ხარისხი წინასწარ შეეგუო ამ ქვეყანაში არ არსებობს. აღარც პოლიცია გიცავს, აღარც სასამართლო გიცავს, მთავრობის კარებები ხო დაკეტილი გაქვს ხო. აი ახლა ამ პირობებში მიცეთ შეფასება, ყვავს ჩვენ ხელისუფლება. არ ყავს ბატონო ხელისუფლება. ხელისუფლებასაც გააჩნია. არა, გააჩნია რა ამ ნიშნებით, მე ნიშნებით გავყევი კონსტიტუციურ ნიშნებს, ხო? რა სამი ძირთად ფუნქცია ახსენ თუ რომელიმე ერთ-ერთი მაინც მუშაობს მითხრან, არ მუშაობს არც ერთი. რომელ ფუნქციას ასრულებენ? თავდაც ფუნქციას ასრულებენ? ვერა წაგვარცხეს ტერიტორიები და ეზო დაშტუკრავენ. ნუ ჩუმად არის, რუსები არ გაგვინაცხენდნენ. აბა ჯარი რისთვის გყავს? რისთვის გამაგები? ესე თავდაც ფუნქცია არ აგვაქვს. ჯარი გყავს, ფუნქცია არ აგვაქვს, ხო? მეორე, ვთქვით რომ შიდა წესრიგი, რომელსაც უნდა იცავდეს პოლიცია თვითოული მოქალაქის ქონების და უფლებების და ინტერესების დასაცავად, ვერ იცავს, იმიტომ რომ ეგერ არის მიტინგებზე გადასრულილი. აგისე კლავენ ადამიანებს, ვითომც ქათმები, ვითომც აქ. ისე იქურდება, ნახევარ თბილისის ქონება, ვითომც არა, პოლიცია არ დგას იქ. რო იდგეს, მაშინ მოთხოვ პასუხს. ეხლა ვერ თხოვ პასუხს, იმიტომ რომ ხედავ ტელევიზორში, რომ ყოველ დღეს 1-5000 პოლიციელი დგას манифестаციაზე, რა გინდათ манифестаციაზე? რა გინდა? შვიდობიანია, გეუბნებიან, არც არ ვაპირებ, არა. იგონებთ ამ შიშებს, რომ დაგვარბევენ. ხელისუფლებას წაგვართვენ, ვიატო წაგართვენ, თქვენ არ თქვით ხელისუფლებას იმარჩენეთ, ესენი არც არ გართვენ თქვენ, ხო? აი დღეს არ შეგწყვა და გაპამპულა თქვენ. ნიკა მელია, აი დაახურა თავზე რა. თუ და თუ და ამათ ადგილზე აპამპულა, რამე ჯარი გამოიყვანეს.
მთელი ტექნიკას თავი მოუღარეს. სპორტსმენებივით არ მენებდნენ ის სპეციალისტებს. ხო, მთელი თბილისი პოლიციელებით გაავსეს და იმან რა გადა უბრალო მანევრით გაამასხარავა ყველა ესენი. გაბანცებულები არიან. ვალერი, აი ეს უსი კაცო, რა არის ეს უსი? აი გამოოგნებელი ინსტიტუტია. 4000-მდე ისინი ყოლიათ თანამშრომელი. რატო ვინახავთ ამათ? აი გაოგნებული ვარ. რატო ვინახავ და გითხარი? ეს ხელისუფლება დგას. ის დასაცავადაა. მხოლოდ პოლიციური ძალაზეს. ხვა ძალა ამათ რაც ფული აქვს, ყველაფერს მიცევენ იმ პოლიციელებს, ოღონ გადარჩნენ. საშიში ფაზაა, ვალერი, ძალიან საშიში. ამაზე ვისაუბროთ, რა თქმა უნდა. ბატონო, აი ვისაუბროთ. რას მოგვიტანს ეს ყველაფერი? რა საფრთხის წინაშე აყენებს საერთოდ ჩვენ ქვეყანას? ჯერ ქვეყანა მე უკვე ხელდულოში არ ამაქვს მარტო ამათ ძალაუფლება. საერთოდ ხალხი და მოდი ამაზე ვისაუბროთ. ხალხი და ინსტიტუტები, ხო? ამიტომ საფრთხეები, რა თქმა უნდა, დიდია, მაგრამ ის, რასაც ხელოვნურად აკეთებ, აი დღეს ოპოზიცია მაგალითად შეთავაზა ძალიან მე ვიტყოდი ძალიან მარტივი გამოსავალი, ხო? აი გარანტიას რო აძლევთ, ხო? აღარ ჩავატარე. თუ შენ არ გინდა სააკაშვილის სიკვდილი, ხო იძახე არ მინდა და ის თვითონ შიმშულოს და თავს იგლავს, ხო? დღეს გააკეთა ოპოზიციამ ასეთი განცხადება, რომ თუ ხელისუფლება გადაიყვანს სამოქალაქო საავადმყოფოში მიხეილ სააკაშვილს, ვიდრე ის იქნება საავადმყოფოში, ოპოზიცია აღარცეთ მიტინგს აღარ ჩაატარებს. ანუ ის პროპაგანდა, რომელსაც ავრცელებს დღეს ხელისუფლება, რომ ჩვენ რო გადავიყვანოთ სამოქალაქო საავადმყოფოში, დაესხმებიან თავს და ვეღარ დავიცავ და გაიტაცებენ. ზღაპარი. ამ ზღაპარს რო იგონენ, ამაზე პასუხი მოგეცათ უკვე, ხო? არც ერთი კაცი არ მივა იმ სამოქალაქოში, ხუთი კაცი არ შეიგრძნობა იმ სამოქალაქოსთან, გარანტიას იძლევა მთელი ოპოზიცია. მაშინ თქვენი ილუზიები დასრულებულია, ხო? ეგ მითები რომ გაიტაცებენ და ესა მაპატია რა დილეტანტის დონეზე გაიგეთხება, როცა ამაზე უარსეუნებიან. ესე იგი მოგვლამდათ მიშას. ხო ახლა მე მაგას გეუნება, ლოგიკა რა არის? ძალიან საშიშია ეგეთი. თუ გეუნებიან გარანტიას გაძლევენ, რომ სასამართლოში კიდე გადაყვანა იმ დღეს ოპოზიცია არ გაეკარება არცეთ გზატკეცილს, არცეთ საავტომობილო და ნიში რა, პარლამენტში 9 ნაცმოძრაობის დეპუტატი საშიშილო და ყველ ჩაგბარდათ. ყველანაირად გიწყობენ ხელს, რომ ეგ მოგონილი ზღაპრები, ასე თქვა, გაქარწყლდეს და გაგიქარწყლდეს. 500 მანქანით გაიტაცებენ. არცეთ მანქანას არ მოიყვანებენ გეუნებიან დანის მიმართულებით, ერთი მანქანა არ გამოჩნდება ოპოზიცია. მეტი რა გარანტია მოგცემ თქვენ? მერე ერთხელ გადაგიგეთიათ გზები დურჯე, გადაგიგეთ ეს დრასა, გზა ხუთ წუთი იქნება პატიმარი ციხიდან სასამართლოში, რა უნდა გდანიდან? მე მცხოვრობ იქ გდანიდან, თუ გზები იქნება ეს შუქნიშნების გარეშე და გადატვირთ გარეშე, ხუთი წუთი უნდა ზუსტად ციხიდან სასამართლოში ჩაყვანას. რა შორი არ არის, მართ არ არის. რა, 1 საათი გიჭირთ რომ ჩაკეტოთ და 9 საათი? რატო რა, ღარიბაშვილი მომიდის და იკეტება თელი დრასა? ისეთ დრასა. მაშინ შეიძლება გადაკეტოთ დრასის? ვალერი, სოლოკიანის ქალი რო ამბობს, რომ ისა დისკუსიებში არ უნდა შევიდეთ, მიშასთან მოუგებს ყველასავ, ვიღაც დედაკაც რომ მიწერა. ამის პანიკური შიშია. ხო, ანუ ამათ გამიზნულად აქვთ ეს. ხო, რა, მიშასთან არ მოუგებს აუდიტორია. რისი იმედი აქვს მართლა, არ ვიცი. მოწმე ხوار გონია სააკაშვილი, რუსული გამოთქმა როა. არ არის, აღარ არის ცოცხალი კაცი, არ არის მოწმე. არის პრობლემა. ხო, მოწმე, აღარ არის მოწმე. მოწმე ხო არ გონიათ ეს სააკაშვილი, რომ მისი სიკვდილით მოწმე ჩვენებას ვეღარ აქვს? ხო, ხო, რაც ესეთად უნდა. მე თუ არაქნას არ დაუშვათ ეს, თორე სააკაშვილის სიკვდილით დიდება ისევ სააკაშვილის სახელს ეკუთვნის. და მას ქართველები არ გაპატიებთ არც ერთ შემთხვევაში. მე ნახეთ თქვენ ეგზალტირება და მე ნახეთ შემოსევები რა. არავინ აღარ დაგითმობთ არაფერს, კლელს უკვე არეპატიება არაფერი. რაც გინდა იძახე პოლიციას, ხო ჯარ კლელი ხარ და მორჩა, პასუხი უნდა აგო ამისთვის. ამიტომ ვისაც ოდნავ საქართველოში ქართული აზროვნება აქვს და ქართული ცნობიერება აქვს, არავინ არ გაპატიებთ ამას. და ესე იგი თუ ეს გინდათ მაინც და მაინც რომ ის მოკვდეს, მაშინ ისიც უნდა იცოდეთ თქვენც მიყვებით. თქვენც აუცილებლად მიყვებით იმას. ერთხელ მე თემ ასრანთან თანამშრომლი რომ მუშაობდი, არ მუშაობდი, უკვე წამოსული იყავ და ჩავედი. ხო და ი დაძაბული იყო სიტუაცია და შევარნაძის წასვლაზე იყო საუბარი, რომ უნდა წავიდე შევარნაძე. მეუთხარი შევარნაძის წასვლას რომ შეიძლება წასვლა მოყვება თუ იცი ეგ ათქო. მე რატო უნდა წავიდე? არესწოდა რეალურად. აცარმოიდან რატო მოიყვანს? ასენი ალბათ ასე ფიქრობენ. სააკაშვილი თუ მოკდა, მე რატო უნდა მომთხოვა? მოგთხოვ, არ წავიდა, არ მოყვა შევარნაძე წასვლას.
აბაში ის დასვლა? ასე მოგთხოვე, ნუ ფიქრობ, მაგაზე მე რა შუაშია. შუაშკა თავში ხარ, მკვლელის იარლიკი დაგერქმებოდა, თავში ხარ, მაინც. ეს მინისტრებს მაინც არეშინიათ, ეგეთ იდიოტებს არ. ნაკლებად მაინტერესებს, ზოგი რასქვი არ გაინტერესებს, აბავი საინტერესო, მინისტრი ხარ არ გაინტერესებს, თავრობა ხარ და არ გაინტერესებს, შენი ქვეყნის ბედი არ გაინტერესებს. ის სააკაშვილი რაც ჩამოვიდა რომ იმ დღის წესრიგი იგი მიმართები ეს არ გაინტერესებს ვერ ხედა ვერთმაკაცმა რა გიქნა აგი პუნტა მთელი საქართველოს კი სხვათა შორის რეა მე ვეგონა რომ აზვიადებდით აი ბევრი აზვიადებდა რომ ის აღმოჩნდა რომ ეს ის არის გენერატორია რა პრობლემების ეს არის არა ვერ ვექცევით ამ გვინდა მოხდეს არ მოხდეს ჩვენ ვერ ვეღარ ვექცევით ცოცხალ ფაქტს რომ საქართველოს არის მხოლოდ ერთი ლიდერი არავით არის სხვა ლიდერი პოლიტიკური საქართველოს არც რა ბიზინა რა ლიდერია არა კაცო ბიზინა ვის უყვარს რომ ერთი ადამიანი მეთქვა ბიზინა რო უყვარს ბიზინას მორჩილებენ ფულის გამო თორე სიყვარულს ბიზინა არავის არ რა ლიდერია ბიზინა ხალხში არ გამოჩენილა ხალხთან არ დადი რა ლიდერია ბიზინა საჩვენს ხალხზე გამო და ბიზინა უხილს რო დაკარგოს გონია ხუთი კაცი ქუჩაში გამოვა არც ერთი არ გამოგვიდეს ამიტომ საქართველოს პოლიტიკური ლიდერი არის მიშა სააკაშვილი ეს ხადი გახდა და თუ მაინც და მაინც ერის ლიდერი უნდა მოკლან და ეს დიდვაშკაცობად გონიათ რომ ჩაეთლებათ ხა რუსეთში ალბათ გაგიხსნიან რუსები კარებს რომ გაიქცეთ იქ თორე არც ერთ ქვეყანა ხო არ მიგიღებს ხო და აქ კიდე ჩაქოლავენ ჩაქოლავენ იცოდეთ არავინ არ გაპატიეს აი მაგ იქნება მერე საშეში იცი გილიოტინობანას თამაში არა რისი იმედი კარგი გინდა კაცის სიკვდილი მაგრამ ხო არ თვლი ელემენტარულად არ თვლი იმას რომ მე მოგადგება მთელი ქვეყანა შედეგ რა იქნება დღემდე მისტერის მთელი ქვეყანა იმას რომ ჩვენ არაფერი გავაკეთეთ ზიად გამსახურდა სიცოცხლის გადასარჩენად ნანო მთელი საქართველო ვერ ხედავთ ამას მე არ ვიცი გითხარი თუ არა აი ყველა მიშისტი ზიადისტები არიან აი მაშინ აი ზიადის მოდი ახლა ასე თქვა რა დაიტანეს მიშაზე რა მოდი ასე თქვა კლასობრივი ნიშანი რასაც ქვია პოლიტიკის კლასობრივი ნიშანი. იყო ზიად გამსახურდია, რომელსაც ელექტორატი ყავდა, აი მოყვასი კი არ ყავდა, ელექტორატი ყავდა, ვისაც მისი ჯეროდა და მის ნათქვამზე მიდიოდნენ ყველაფერზე, ხო? და მეორე სააკაშვილი. ანუ ჩვენ მივიღეთ კლასიკური ტიპის იდეური ლიდერი, იდეური და იდეური მომხრე. ეხლა თუ დახოცავ ამას და გაანადგურებ, მაშინ შე რა უფლება გაქვს საერთოდ ილაპარაკო სახელმწიფოს და დემოკრატიას. იქ ადიდეს ღარიბაშვილი რომ ისა რა ნაცმოძრაობა უნდა ვერ გაანადგურო. რას გაანადგურებ კაც ეს ნაცმოძრაობა ჯერ არ გიწევს წინააღმდეგ ეს საწინააღმდეგო ეს არის მშვიდობიანი მიტინგები. ამასაც ვერ უძლებ ნერვებს გიშლის და მართლა სამოქალაქო დაპირისპირება რომ მოგიწყონ მე რას იზა შენ გონია იმ იარაღს ვინც ფლობს ხელში ვისაც უკავია იარაღი იმას ოჯახი არ ყავს და ის ქართველი არ არის ასე ფიქრობ? ვარ საფრთხები თვითონ ამობედურას ბევრი აქვს და ცუდი არჩევანი გააკეთეს და ეს კაცი უნდა მოუკლა და მე რა მოსა. ხო არა, თუ ჩამოიყალიბებენ რუსებს და გადააცვენ იმას ქართულ ფორმაზე ასროლიებენ, ქართველ ქართველს არ ესწრის. 5 ივნისის თუ 20 ივნისის მერე ჩვენ ვნახეთ რომ ბევრი ნანობს ამას. ძალიან ბევრი ნანობს. ვატაშორის მეც ვიცი ეგ ისტორია. ასროლიეთ ქართველს ქართველზე. აბა. წააქეზეთ 240 კაცი დაჭრეს რა. ხო და იქ სხვა სცენარის ვნახე ჩვენ. ხუთმა კაცმა ისე წინააღმდეგობა გაუწია იმ სპეცდას. ფარებით წაართვა, ლამის იარაღი წაართვა, ლამის გადმოი და თუ მიიღებს გადაწყვეტილებას და მოწოდება იქნება რომ დავაი ბრძოლა იყოს. ბრძოლა და არ გინდა რა მეთვა ყაშაროს ვალერი. მე რა, არა, რატო ესე მარტივად, რატო ფიქრობინო ძალით გადა, ვერ ძალით ვერ გადაწყვეტავ. მე მინდა ბედოლათებს უთხრა. აი ეს 21 დეკემბერს რო დაიწყო 91 წლის მალავე ნამცებს 352 კაცი დაიღუპა თბილისში. თბილისის ომში დაიღუპა. მერე და მერე მთელ რაიონებში გავრცელდა ეს ხოცვაშლეტა, მაგრამ ძალიან დიდი მსხვერპლი იყო ხალხო, ეს არ არის პატარა, იცი და 350 კაცი. მოდი რეკლამაზე გამიშვი. არა, მე იმას გავაკეთე ეს არ პირიქით მეორე ნაწილში მასერიზობ რა უნდა გაკეთდეს რომ ესკალაცი ავიცილოთ თავიდან. ეხლა კომპრომისული წინადადება იყო ნიკასი რომ აი პირობას გაზრდა. არ კიდევ არ არის საკმარის, ამაზე ვისაუბროთ კი ბატონო. კი ბატონო, ვისაუბროთ. სხვათაშორის იცი აი ხსნის კომიტეტზე ერთხა შენი საუბრია, ეგებათ რომ მოვიდა და რაღაცა ეროვნული ხსნის კომიტეტის მსგავსი გავაკეთოთ, იქ შევიყვანოთ ეს კოცებიც. ყველანი შევიდეს და ეგება იქ ჩაი. ვისაუბროთ მე?
რეკლამა, რეკლამის შემდგომ ისაუბრეთ ხალხო დაგველოდეთ.